Kutaisi Artvinis delegatsia kalakis mertan ertadim opeboda delegatsias Kutaisis adglobul tutmartolobashi umaspinzles. Kutaisis meri shotamurghulias ganskadebit shekhodraze uratgeba urtier tanamshonobis saumavlo perspektivebs daetmo. Ძალიან მნიშვნელოვანია ის ხარეთქვენიც ეს ძველი დაუბრალჯეთის ტერიტორია, სადაც ამ ბევრი ხოროთმოძღვრების ძეგლები არის განთავსებული ქართული და ჩვენ ზოგადად ვისაუბრეთ, რომ ძალიან კარგი იქნება თუ ჩვენ ქალაქებს შორის იქნება ეს თანამშრომლობა, იმიტომ რომ ყოველწლიურად მარტო ჩვენ ბიუჯეტით დახმარებით ალბათ 100-მდე ადამიანს ხელს უწყობთ იმისათვის, რომ ექსპედიციებში მიიღონ მონაწილეობა და ასე შემდეგ. ამიტომ ეს თანამშრომლობა კარგი იქნება, რომ ეს ყველაფერი იყოს ერთ შეთანხმებაზე. Artvin Beledia Meisi უკვე მესამე დღეა, რაც საქართველოში ვარ და ჩვენი ჩამოსვლის მიზანი საქართველოს ტურისტული მიზნით შესწავლა. ვიმყოფებოდით ახალციხეში, ასევე თბილისში და უკვე მესამე დღეს ქუთაისში გადავწყვიტეთ ჩამოსვლა. ამ ვიზიტის მიზანი ასევე მერების გაცნობა და მეგობრული ურთიერთობის დამყარებაა.